11 octombrie s-a stumbro Redison Blue Iveriași, Anadolu's Samedicino Centrma, Cartul Medicoseptan ertat konferentzia gamarta. Anadolu's Samedicino Centri qvelaze mashtaburi da ketilmoqobili saavadmqopoa Turkhetshi. Soret am centris reputatsia da samedicino miqtsavebi izidavs patsienteps soplios titkmis qvela kveqnidan. Damtirja radioaktivuli iodis miqeba. Rodinși mi-a dat niște rom, stampul și mâna două clinici, și am privat zalii în carte pe rom. Am clinica standard, a fost și reba, și se dele beligahta, medic la fi special, bitromul tant, este iscunda med, da, de odeic, analiză pse. Da, este ce vedrase, conferențea se, rog să ceam sulebe, cu noi am clinici, s-a rumat ca în lebi, med sunt mulți oes, da, pirvali ce vedra, ac mohta, zustat am dar pași. Mehlau că ori ce gavita, Taustite vulat ucrucenob, aranairi patologia, da, smeri aranairi schvan patologia, ori șem turbi argopilar, da, pixire bula, vod echla isef șemat covines, am șehvetri șesaheb, da, specialura ceamovedi. Anadolu's Samedicino Centri Sarmatebas, ori mnișeloani pactori gana pirobeps, misi ara comerciuli statusi, da unicaluri partnerobam soplioșit nobil, America și Artabuli Statebis, John Hopkins's Samedicino Centrtan. Radison Shimrgual Magidastan Shekhodrisas Ganihiles Simsivnit daavadebuli randomime patsientis avadmqopobis istoria. Konferentsiis parglebshi monatsile ekima specialistebma sheimushaves mati efekturi mkurnalobis gzebi da daavadebis dazlevis saciro procedurebi. Me ukve 4 tseli rats sakartvelos ekimetan ertat mushaob. Da, ai am pierdut și zara bebri pacienti conda Mosuli Sakartvelodan. Da, magastan anu mart o me arag, kartul ekime bestan ertat tats, chuen nahet anu rasaciro aris magis kunalobistvis. Konferentsiis dasrulebis shemdeg, Sakartveloshi mtsxavreb pacientebs Anadolu's Samedicino ekimebtan gasaubrebisa da Matgan alternativuli profesiuli azris mosmenis shesazrebloba mietsat. Anadolu's Samedicino Centrshi utsxveli patsientabisatvis sheikna saertashoriso departamenti. Departamentshi dakavebulia 50 tanamshomeli, romlebits samqareben kommunikatsias 15 svadasva enaze. Azustaben vizitis dros da patsientebsa da mis ojakhs utsaven shesabamis dakhmarebas. Ak sruli komfortia shekvnili utsxveli patsientabistvis. Anadolu's Samedicino Centrshi onkologiur mimartulebas gansakutrebul quratghebas utmoben da iqeneben. Simsivnis mkurnalobis qvelaze tanamedrove, soplioshi aghiarebul metods, tehnologia kiberdanas. Mogesalmebit, dres 4 shabatia da traditsionulat mkurnali eterši ikneba, am dros, mi misi tsamqvani Arsen Gorentadze gakhlavart, ekimi reproduktologi, rogorc mogixsenebat, da dges chveni am gadatsemis stumrebi arian Turketis tsnobili samedicino centr Anadolu's Centris tsarmomadgenlebi, rogorc ekimi, aseve misi tsarmomadgeneli menedžmentis sakhit, da es chveni gadatsema ki ezgneba 11 oktombers Radisson Blue-ში გამართულ კონფერენციას, რომელიც ამ ცენტრის და ქართველ ექიმთა საერთო სამედიცინო საზოგადოებასთან თანამშრომლობას მიეძღვნა, საკითხი ეხებოდა ონკოლოგიურ პაციენტთა მკურნალობას და მენეჯმენტს. Რამე თუ აღნიშნულ კლინიკას, რომელიც სტამბულშია განლაგებული, დიდი გამოცდილება აქვს აღნიშნული ტიპის მკურნალობისა. Ехла გადაცემის დასაწყისში მე წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმარს ქალბატონ დილეკ ინჯის nice to meet you thank you რომელთან საუბრისასაც ჩვენ შევეცდებით მათი ჩამოსვლის მიზნები და ის ამ კონფერენციის და შემდგომი თანამშრომლობის საკითხები გაგიშიფროთ გაგიმარტოთ რამე თუ ეს ყოველდღიური მოსახლეობისათვის ყველა თითეული ადამიანისათვის არის განკუთვნილი. Მე ვისაუბრებ ქართულად და მისი პასუხები ასევე თქვენთვის იქნება გადათარგმნილი. Მოგესალმებით. Მინდა გთხოვოთ წარმოუდგეთ ჩვენს მაყურებელსა და რადიომსმენელს და შესაბამისად თქვენი ჩამოსვლის მიზანი მოახსენოთ. Ჩემი სახელი არის დილეკ ინჯი, ესე იგი მე ვარ წარმომადგენელი Anadolu's Samedicino Centrisa, რომელიც მდებარეობს თურქეთში, სტამბულში.
ჩვენი ცენტრი საყოველთაოდ ცნობილი არის, იმიტომ რომ ძირითადად ესე იგი ვაწვდეთ მომსახურებებს, განსაკუთრებით სპეციალიზირებულები ვართ ონკოლოგიურ სფეროში და დაავადებებში. მინდა აღნიშნო, რომ 11 ოქტომბერს დღეს გამართა კონფერენცია რედისონში, რომელიც მიძღვნილი იყო ძირითადად თანამშრომლების საკითხებისადმი, გამყარებისადმი, ურთიერთობებს, რომელიც არსებობს ჩვენს ექიმებს და ქართველ ექიმებს შორის. აღსანიშნავია, რომ ეს არისო პირველი შეხვედრა, ორი წლის წინ გამართა დაახლოებით იგივე საკითხებზე, მსგავსი ხასიათის შეხვედრა, მაგრამ ამჟამად გადავწყვიტეთ ფორმატი ცოტა შეგვეცვალა, იმიტომ რომ ძირითადად გვინდოდა მოდელები გავგეკეთებინა იმისი, თუ როგორ მოხდებოდა კონსილიუმის მსგავს ფორმატში, ესე იგი თანამშრომლობა ქართველ ექიმებსა და ჩვენი ანადოლუს ცენტრის წარმომადგენელ ექიმებს შორის, ანუ პრაქტიკულად ეს იყო ასე ვთქვათ რეკონსტრუქცია ასეთი ხასიათის კონსილიუმებისა, გარდა ამისა, ანუ გარკვეულწილად გამართა 4 პრეზენტაცია, 4 кейსის პრეზენტაცია, ესენი იყვნენ პაციენტები ძირითადად საქართველოდან და იყო ერთობლივად განხილული ეს кейსები. გარდა ამისა, ასევე ესე იგი აი ამ ფორმატის დასრულების შემდეგ ქონდა შეხვედრები პაციენტებთანაც. Ну, რა შეეხება არა მომგებიან, არა კომერციული სტრუქტურის სახით, ესე იგი ჩვენი სამართლის ფუნქციონირებას, საქმე იმაშია, რომ ეს არის ანადოლუ, ეს არის ასე ვთქვათ, ეს სამართლო არის ძალიან დიდი ჰოლდინგის, ანადოლუ ჰოლდინგის მიერ დაარსებული და ძირითადად მიზანი არის არა ასე ვთქვათ მოგებაზე ორიენტირება და მისი გენერირება, არამედ ყველაფერად მოგების სახით შემოდის ჩვენთან სამართლოში, ასე ხდება მისი კვლავ რეინვესტირება ახალ ტექნოლოგიებში, რომ საბოლოო ანგარიში ჩვენმა პაციენტებმა ასე ვთქვათ მაქსიმალური სარგებელი მიიღონ. It was established by Anadolu Foundation. რაც შეეხება ესე იგი კონკრეტულად ქართულ პაციენტებთან დაკავშირებით, მინდა აღნიშნო, რომ იმის გათვალისწინებთ, რომ ეს არ არის ჩვენი პირველი ვიზიტი საქართველოში, გვაქვს კონტაქტები ჩვენს ქართულ კოლეგებთან და ასევე რასაკვირველი მოსახლეობასთან, პაციენტებთან და ნუ ჩვენთვის ეს ნათელი და გასაგები გახდა, რომ ქართულ პაციენტებს მაინც იმდენად ბევრი შესაძლებლობები არ ჰქონდათ, რომ დაეფინანსებინათ სრულად მთელი ღირებულება მკურნალობის, ამიტომაც მაქსიმალურად ვეცადეთ კონკრეტულად საქართველოს მორგებით ყოფილიყო უფრო მოქნილი ფასები, უფრო დაბალი ფასები, რომ მოსახლეობას საშუალო ხანდაზე ისარგებლო სამომსახურებით. ესე იგი პრაქტიკულად თქვენი შეკითხვა არის, რომ რატომ მაინც ესე იგი ანადოლუს სამეცნიერო ცენტრს უნდა მიმართოთ, მაგრამ სანამ გადავიდოდი ამ შეკითხვაზე, მინდა პატარა შესწორება შევიტანო ტერმინოლოგიაში. თქვენ ახსენეთ სამეცნიერო ტურიზმი, ეს არის ძალიან პოპულარული ტერმინოლოგია ამჟამად, მაგრამ ცოტა სხვანაირად მინდა განმარტოს სამეცნიერო ტურიზმი, ალბათ უფრო მოიაზრება რაღაც კოსმეტოლოგიური, ანუ გადაუდებელი სამედიცინო ინტერვენციის შემთხვევაში უფრო აი ეს არის სამეცნიერო ტურიზმი. რაც შეეხება ჩვენს პაციენტებს, ესენი არიან ასე ვთქვათ ონკოლოგიური პაციენტები, რომლებსაც გადაუდებელი ურგენტული დახმარება ესაჭიროებათ, ამიტომ აქ ალბათ მათ უფრო მოვიხსენიებთ სამედიცინო მიზნებში მოგზაურობის თვალსაზრისით, ამიტომ ეს უფრო მართებული იქნებოდა სამედიცინო მოგზაურობები. ახლა გარდა ამისა მინდა ვახსენო, რომ აი უკვე გადავიდა თემაზე, რატომ აი ეს და მაინც ნოდულუს ცენტრს უნდა მიმართონ. ძალიან ბევრი არის ჩვენთან კლინიკა, როგორც კერძო, ასევე სახელმწიფო, ჩვენ ვითვლებით როგორც სარეფერენციო ცენტრი. და გარდა ამისა ასევე მინდა აღნიშნო, დღესდღეობით აი ეს ადამიანები, რომლებიც სამედიცინო ბიზნესში მგზავრობენ, ისინი არიან ძალიან კარგად ინფორმირებულები, იმიტომ რომ სანამ გაემგზავრებოდნენ, სადღაც ძალიან ბევრ კვლევას ატარებენ, სწავლობენ, სად არის უკეთესი რომ გაემართონ. რაც შეეხება ესე იგი თქვენ შეკითხვას იმასთან დაკავშირებით, რომ ყოველთვის ძირითადად რას ვისახავდით მიზნად, როცა ჩამოვდიოდით აქ, ნამდვილად მეორე ჯერ ვართ ჩამოსულები, ძალიან კარგი თანამშრომლობა გვაქვს უკვე დამყარებული ჩვენს ქართულ კოლეგებთან, პრინციპში გვინდოდა მისი კიდევ უფრო გამყარება და გაფართოება. ჩვენ რასაკვირველია საუბრობთ ქართულ პაციენტებთან, ვეკითხებით მათ რა არის მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ხდება უწყვეტობა აი ამ სამედიცინო მომსახურებების, ანუ ჩვენ ძირითადი ლოზუნგი არის ის, რომ დაუშვათ ჩვენი პაციენტი ის ყოველთვის ჩვენი პაციენტი არის, ეს იქნება დაუშვათ პირველ ეტაპზე, როცა მოგმართა მკურნალობის ეტაპზე, თუ შემდგომ ის რასაც ფოლოუაპის ეტაპზე, ანუ შემდგომი მეთვალყურეობა და მონიტორინგი. და იმიტომ რომ ძირითადად ასე ვთქვათ წამყვანი ექიმისგან პაციენტები ჩვენთან მოდიან, ასე ვთქვათ უფრო რეფერირება ხდება მათი, შემდგომ გადიან მკურნალობას და რო ასრულებენ ამ კურს, ჩვენ ყველა სამეცნიერო ჩანაწერებით აბსოლუტურად მას წარმართავთ უკან მის აი წამყვან ექიმთან, ისე რომ
რომ არანაირ წყვეტა არ ხდება აი ამ მომსახურებების უზრუნველყოფაში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ხარისხის შანსების გაუმჯობესების თვალსაზრისით და ჩვენ თვლით რომ დიდ სარგებელს მოუტანს პაციენტებს. დიდი მადლობა უნდა უთხრა ჩვენ სტუმარს დავემშვიდობებით და შემდეგ მეორე ნაწილში უკვე დაბრუნდით სარეკლამო ჭრის შემდეგ დაბრუნდებით შემდეგი თემით. Thank you very much. Tashikala. Thank you. ჩვენ კვლავ ეთერში ვართ და მეორე ბლოკში შეპირებს ამებ ვისაუბრებთ უკვე ექიმებთან ერთი კოლეგა ანადოლოს ცენტრიდან ბატონი მეთინ ჩქმაჩი და ქალბატონი ელისო გიორგაძე საქართველოს სამედიცინო სკოლის თუ ასე ვთქვათ საზოგადოების წარმომადგენელი მედიკლაბ ჯორჯიათან. ასევე რა თქმა უნდა ორივე მათგანი ონკოლოგიის დარგის სპეციალისტები გახლავან. პირველი კითხვა ალბათ ბატონ მეთინს მინდა დაუსვა, რამე თუ ის მონაწილეობას იღებდა კონფერენციაზე რედისონში და საგანგებოდ ერთი დღით ჩამოფრიდა საქართველოში, ეს მნიშვნელოვანია ამ კონფერენციის ფარგლებში და კითხვის არსი სწორედ იმაში გახლავთ, რომ აი რა ხდებოდა დღეს და თქვენ როგორც ექიმი, ანუ კოლეგა, როგორ შეაფასებდით იმ შეხვედრას, რომელიც რედისონში გამართა 11 ოქტომბერს. So briefly about the meeting today and you as a professional doctor, how you would assess the meeting? Well, I think it was very fruitful. Mem goni ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო. ჩვენ საშუალება ქონდა რამოდენიმე საათის განმავლობაში, ესე იგი, გაგვეზიარებინა ერთმანეთთან აზრი ქართულ კოლეგებთან. ასე წარმოვადგენთ რამოდენიმე кейსი, იყო ამ кейსების, ასე ვთქვათ, ერთობლივი განხილვა. გარდა ამისა, ასევე გვაინტერესებს ძირითადად ქართულ კოლეგების მოსაზრებები, იგივე სერვისების მიწოდების თვალსაზრისით, რა შეიძლება შეიცვალოს, რა რეკომენდაციები შეიძლება იყოს მოწოდებული, ასე რომ მე გონი ძალიან საინტერესო იყო. For the patients, so it was, I think, good. ძალიან კარგი, სწორედ მეც მაინტერესებს და ამიტომ ახლა ქალბატონ ელისოსთან მინდა გადავიდე კითხვით, ისე კოლორისტიკაში შეუთანხმებლად მოხდით ესე. ქალბატონ ელისო, მადლობთ მოგზანებისათვის და კითხვა სწორედ ჩემიც მდგომარეობს თქვენ როგორც პროფესიონალმა მონაწილეობა მიიღეთ, როგორც ვიცი, ამ შეხვედრაში და უფრო მეტიც ალბათ აი ამ თვალსაზრისით რა შეიძლება მოუტანოს აი ამ თქვენმა თანამშრომლობამ თქვენსავე ონკოლოგ კოლეგებთან ანადოლოს ცენტრიდან ჩვენს ქართველ მოსახლეობას, რომელიც ახლა გვისმენს და გვიყურებს. რაში შეიძლება მათ ეს გამოიყენონ? პროლოგში გამარჯობათ, გვალობთ მოწვევისათვის. ეს შეხვედრები საკმაოდ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს საკმაოდ დიდი და განვითარებული ქვეყანაა. თურქეთი ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად განვითარებადი ქვეყანაა. მათ ჩვენთან ერთად ჩვენ მართავთ ყავს ერთობლივი პაციენტები, რომლის მართვაში, სწორედ მართვაში გვეხმარებიან, არა მარტო სწორედ მართვაში, არამედ აზრებსაც უზიარებთ ერთმანეთს. სამედიცინო დისკუსიები, დიახ. პროტოკოლის შერჩევა თუ სხვა თუ სხვა. მათ აქვთ ის, რომ გუნდური მუშაობის პრინციპი აქვთ, რაც ჩვენი პაციენტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და რაც საქართველოში აი ახლა ინერგება და ჩვენ ვცდილობთ ჩვენს კლინიკაში აგრეთვე გუნდურად ვიმუშაოთ, მაგრამ მათ ამ ეტაპზე, ამ საკითხში ჩვენ უფრო დიდი გამოცდილება აქვთ. ამიტომ ეს პაციენტებს მხოლოდ დადებითი შედეგით აისახება მათ მკურნალობაში, სწორ მართვაში და შემდგომ გამოსავალში. დიდი მადლობა. შემდეგი შეკითხვა ალბათ ისევ ჩემს კოლეგას მინდა დაუსვა, ისიც ქირურგი გახლავთ ისევე როგორც მე, მოქმედი ქირურგი და შეკითხვის არსი მდგომარეობს სწორედ იმაში, რომ რადგანაც ხანგრძლივია გამოცდილება თქვენი სხვადასხვა ქვეყნებში პაციენტების ასეთი ტიპის მართვისა თქვენს უცხოელ კოლეგებთან ერთად.
So basically, like you were talking about collaboration with your Georgian colleagues and joint case management and so on. So the question is, like, how long is your experience of collaborating in this manner, with this pattern, with the different foreign countries? Oh, it's very. How old are you? I'm more than 30 years. Პირველ რიგში მინდა ჩემი პირადი გამოცდილებიდან დავიწყო. ბევრად უფრო მეტი ასაკის ვარ მე ასე მიმაჩნია ვიდრე გამოვიყურებიო. დაახლოებით 20 წელია მედიცინაში მოღვაწეობ აქტიურად საზღვარგარეთ ასევე ესე იგი მისწავლია და მიმუშავია. საკმაოდ ბევრ კულტურას ვიცნობ, შესაბამისად ნაკ გამოცდილება მუშაობის სხვადასხვა პაციენტებთან. ძალიან სასიამოვნო, როცა ქირურგი ნაკლებად გამოიყურება ვიდრე არის, ეს საუკეთესოა. ასე მგონია, ყოველ შემთხვევაში მე 51 წავარ და ამბობენ რომ უკეთესად გამოიყურები. ოკეი. ეხლა ქალბატონ ელისოსთან კითხვა ასეთი. თქვენ კონკრეტულად აი ამ თანამშრომლობიდან თქვენ მზანეთ რომ უკვე თანამშრომლობთ, ეს კონკრეტული შეხვედრა იყო, მაგრამ აი პაციენტების მუშაობა, მე დასაწყისსა და დღევანდელს შორის რამდენად შეიცვალა მიდგომა და რა აჩვენა თქვენმა ყოველდღიურმა შრომამ? პაციენტებს უადვილდებათ ასეთი შეხვედრების შემდეგ თქვენ და უბრალოდ თქვენ გიადვილდებათ მათთან მუშაობა? და მეორეს მხრივ, რა ტიპის სირთულეებს გამოყოფთით, რომელიც ვფიქრობ, თქვა, დამახასიათებელია ჩვენი ტიპის ქვეყნის მოსახლეობისათვის და არ არის დამახასიათებელი სხვა უცხოელი პაციენტებისათვის, თუ გაქვთ ასეთი დაკვირვება? ანუ სიადვილე გამოიხატება იმაში, რომ პირველ რიგში, როდესაც ჩვენ გავდივართ კონსულტაციებს და ჩვენს დანიშნულებას ვაცნობთ და ისინი მხარს გვიჭერენ, ამ დანიშნულებაში ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ვიცით, რომ ჩვენ სწორი მიმართულებით მივდივართ და პაციენტს არ ვნებთ ჩვენი გადაწყვეტილებით. ეს ერთი და ყველაზე ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. თვითონ მე პაციენტიც უფრო მშვიდად გადის აი ამ მკურნალობის კურს, იმიტომ რომ იცის, რომ მხარდაჭერა აქვს არამარტო ჩვენგან, არამედ უცხოური სპეციალისტებისგან. ანუ ეს გარკვეული ტიპის კონსილიუმზე არის შეთანხმებული ეს სქემები. დიახ, ანუ ჩვენ ინფორმაციის მიმოცვლა ყოველთვის გვაქვს. ჩვენ ვცდილობთ, რომ სრული ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენ უცხოელ კოლეგებს, რომ მათ ბოლომდე სრულად ეცოდნენ, რომ ადეკვატური პასუხები მივიღოთ, რომელიც შემდეგ შედეგზე აისახება. ამიტომ ეს რაც ყველაზე აგრეთვე მნიშვნელოვანია. მათ ალბათ გარკვეულ მომავალში უფრო ეს ასე ვთქვათ, დამაჯერებლობას ზრდის მათთვის, იმიტომ რომ ონკოლოგიური პაციენტი რთული პაციენტია, მოგეხსენებათ. ძალიან რთული პაციენტია. როგ დამაჯერებლობა როგორც პაციენტის ისდება აგრეთვე ჩვენიც, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, გვაქვს ისეთი ბინუსები, ანუ შეიძლება ცუდად შევსმარ. სუსტი მხარეები. სუსტი მხარეები. რომელიც უკეთესად საჭიროებს. რომლებიც ჯერჯერობით არ არის ან მხოლოდ ვითარდება საქართველოში, როგორც არის ქირურგიის გარკვეული ეტაპები, სხეურ თერაპიაში საჭირო. აქ ამ შემთხვევაში დიდად მნიშვნელოვანი, რომ ეს პროცესი უწყვეტად მიდის. ანუ ჩვენი უცხოური კოლეგები ცდილობენ, რომ რაც შეიძლება სწრაფად და ადეკვატურად გვიპასუხონ იმისთვის, თუ პაციენტს ესაჭიროება გამგზავრება, მას მკურნალობის შორის, დაუშვათ ქიმიოთერაპიას და ქირურგიას შორის, ან ქიმიოთერაპიასაც სხეულთერაპიას შორის არ ქონდეს წყვეტა. და ეს იყოს ადეკვატური. დროში მენეჯმენტი იყოს სწორად დაწყობილი. დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა. ციკლებს შორის დროის დარღვევას ნიშნავს არასრულყოფილ მკურნალობას. ამიტომ ამას ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორც ექიმებისთვის, ისე პაციენტებისთვის. ვამბობთ,
Sana me kitvet gadavidu de chems kolegastan, me ver gaushob shemtkhovas მე როგორც ვამბობ ხოლმე ერთი ჩემი შანსი ცხოვრების ახალიდან არ გამიშვიეთ ახლა ვერ გაუშვებ შემთხვევას თქვა ორიოდე სიტყვა კიბოს პრევენციის შესახებ რამე თუ პირადად მე ეს გადამეტანია და როდესაც ჩემი შემთხვევა თქვა კიბოსი და ახლა კოლეგასაც გაუკვირდა აი რამდენი წლის უკან იყო და როგორ იყო საქმე იმაში გახდათ რომ ეს ერთ-ერთი პროფილაქტიკური გასინჯვის დროს მაშინ იქნა აღმოჩენილი როდესაც ჯერ არ იყო თქვა კიბო შორს განვითარებული და შორს წასული ამდენად მინდა აქ მსმენელსა და მოსახლეობას დიდი პატივისცემით კიდევ ერთხელ შევახსენო რომ ჩვენი ჯანმრთელობა ჩვენსავე ხელშია და პროფილაქტიკური გასინჯვის კულტურა ქალებში ძუძუსა და საშვილოსნოს ყელის კიბოს პრევენცია ეს გახლავთ პაპნაცხი და ძუძუს კვლევა წელიწადში ერთხელ მამაკაცებში ძირითადად გავრცელებული კიბო სწორედ კოლორექტალური ანუ მსხვილი ნაწლავის კიბო და მასზე სკრინინგი ჩვენს ქვეყანაში საბედნიეროდ ტარდება ისევე როგორც პროსტატის კიბო თუმცა აქ ამ შემთხვევაში საერთოდ ვსაუბრობთ პროფილაქტიკის კულტურის განერგვაზე ამიტომ ჩემი უმორჩილესი თქო უნდა იქნება ნებისმიერი თქვენ თაგანისადმი საკუთარ თავს ვცეთ პატივი წელიწადში ერთხელ მაშინაც კი როცა არაფერი გვაწუხებს და როდესაც 40 წელს გადავწდებით ეს ალბათ მინიმუმ ადრეც არ გვაწყენს გავიკეთოთ პროფილაქტიკური გამოკვლევა ამ შემთხვევაში ძალიან ბევრ პრობლემას თავიდან ავიცილებ და ამის მაგალითად ალბათ მეც გამოვდგები ეხლა კითხვა ბატონ კოლეგას აქ იყო ნახსენები მენეჯერის მიერ რომ ისინი არამხოლოდ პაციენტებს კურნალობენ არამედ ცოდნის გაუმჯობესებას და ცოდნის გავრცელებაშიც დებენ გარკვეულ თანხებსა თუ სახსრებს მე როგორც უნივერსიტეტის პროფესორი ვალდებულიც კი ვარ ვიკითხო მათი მიმართულება ექიმების სპეციალიზაციაზე არსებობს თუ არა ასეთი პროგრამები მათ შორის საქართველოსთან ნუ სტუდენტებთან არის თუ არა მსგავსი რა That's the question to you now. Basically, it was mentioned again when we're discussing that the clinic is not for profit and like you're trying to make it state of art and invest in new technologies and so on. So like at the same time, being the professor of university, gentleman is interested what kind of patterns of professional development of doctors you have, whether you invest into their professional perfection and development and also students, like what kind of programs you have, if you have such. We are at this stage not an educational facility, unfortunately. This is one of the aims which Sam Tsukharot chveni tsentri ar aris saganmantlebo tsentri, maizda mai sam sferos cherjot ara var tsarmodgeni, tumtsa namdvilat es es a ikneba ert-ert ganutarebis mimartuleba chveni samomavlo tabel albat ramodeni tselitsatchi visitors. Rats shekheba titon aso vtkvat specializatsias nu albat upro tsota stazhirebis mskavsi mekanizmi gvak rotsats educational program. Chventan ragats garkveli drois ganmalobashi mushaoben vizitorebs dastakhekhe mushaoben da aha ya. Etsnobian chvens gamotsdilebas da chvens vuziarebt am chvens gamotsdilebas da dges ert-ertie aso vtkvat kartveli studenti bolo kurseli mekitkhobda ra unda gavaketo ro daushat chventan movkhde stazhirat karier stazhireba nu printsipshe am etapze albat es cherchrobt ar aris shesazlebeli albat ramodenne tselitsatchi. Chvens tsentrshi რა ტიპის დაავადებებს ონკოლოგიურ დაავადებებს კურნალობთ როგორც თქვენ პირად საუბარში მითხარით თქვენ ვდანდებით მკერდისა და მუცლის ღრუს ქირურგიის ონკოქილურგიის სპეციალისტი მხოლოდ აი ამ დაავადებათა კიბოს პრობლემებზე მუშაობს თქვენი ცენტრი თუ სხვა ექიმები ნებისმიერი კიბოს ტიპის პრობლემებზე ასე ვთქვათ აღმოუჩენენ დახმარებას პაციენტებს So you mentioned that you're a surgeon working on cancer issues of like abdomen, like thoracic and thyroid and so on. So my question is like, are these the spheres that your clinic is specializing in or like there are other doctors who are also like treating different surgical intervention of different types of cancer? We are treating, I would say, every kind of cancer. Okay. So I'm not the only one.
Da, ასევე გარდა ამისა, სხვა ქირურგიული ინტერვენციებიც, ის რასაც ვეძახით უფრო ასე გაკმარტივ ოპერაციებს, რომელიც არ არის დაკავშირებული ონკოლოგიასთან, ერთადერთი რა სფეროშიც არ ვართ წარმოდგენილი, ეს არის ორგანოების ტრანსპლანტაცია. Დიდი მადლობა და აქვე ალბათ მარტივად გაჩნდა ერთი კითხვა. საქართველოსთან არც ისე დიდი ხანია თანამშრომლობენ, როგორც მე გავიგე და აქ ფოკუსირებულია რაიმე ტიპის პაციენტების ნაკადი თუ ნებისმიერი როგორც საწყისი ეტაპი თუ ნებისმიერი ტიპის პაციენტები გვხვდება მათ კლინიკაში თუ აქვს ეს ინფორმაცია ჩემს კოლეგას. So basically the question is collaboration with Georgia is not that long. So during this time, like, have you identified certain type of patients, Georgian patients, to whom you render assistance, or like basically different types of patients? So like, what are the criteria? I would say that they're not very specific type of cancer patients, but რაც შეეხება, ესე იგი, ძირითადად რა სახის მომსახურებებს ვაწვდით. ძირითადად ჩვენი სფერო არის მაღალი ტექნოლოგიები, ეს არის განვითარებული ტექნოლოგიები, მაგალითად PCT ტექნოლოგიები, ასევე გარდა ამისა, ესე იგი, საკმაოდ მნიშვნელოვანი მიმართულება ჩვენთვის რობოტიკსი, რა თქმა უნდა, და აი ამ მიმართულებითაც საკმაოდ დიდი გამოცდილება გვაქვს, ასე რომ აქაც ვუწევთ დახმარებას. Da, შემდეგი კითხვა თქვენთან მინდა გალბატონო ელისო. Როგორც კლინიციستი, რომელიც ყოველდღიურად მუშაობთ ამ პაციენტებთან, პირველი, თუ შეიძლება მითხრათ, რამდენად ბევრია ასეთი პაციენტი თქვენს აი ამ სამედიცინო ისტორიაში, აი როდესაც თქვენ საერთო თანამშრომლობით მუშაობთ სადიაგნოსტიკო თუ სამკურნალო ხედვით და მეორეც როგორ თვლით, რამდენად წარმატებულია ეს თანამშრომლობა? მესმის აწარმოებელია ამას არავინ იტყვის, მაგრამ აი რას ისურვებდით, რომ უკეთესი იყოს კიდე ეს თანამშრომლობა პაციენტებისა და თქვენთვის მათ შორის? პრინციპში რაოდენობრივად ახლა ჩვენ Medic Lab Georgia-ში ხუთი ექიმი ვართ, ამიტომ განყოფილება საკმაოდ დატვირთულია, მაგრამ პროცენტულად ჩვენი მხრიდან გაგზავნილი პაციენტებისა ანადოლისთვის მათ დიდი არ არის, მაგრამ ჩვენ წესაჭი რამდენია დაახლოებით პროცენტი? ამათ პროცენტზე ჩვენ ვერ ველაპარაკებთ, იმიტომ რომ იქ ათასობით პაციენტი შემოდის ასეთ დიდ მეგაცენტრებში, აქ ლაპარაკია რომ საქართველოში 5 კაცი მიდის, 10 კაცი მიდის, 20 კაცი მიდის, თუ გაქვთ ეს სტატისტიკა თუ არა გაქვთ? შეიძლება წელიწადში დაახლოებით 50 პაციენტი. იმ ეტაპზე, რა ეტაპზეც პაციენტს ჭირდება. ხო, სხვადასხვა ეტაპზე, ზოგი კვლევის ეტაპზე, ზოგი მკურნალობის ეტაპზე. ზოგი მკურნალობის შუაში. ალბათ არის შემთხვევებიც, არ დადგინდება ეს პროცესი და აღარ ჭირდება მას. მე მყავდა ერთი ასეთი პაციენტი და ჩვენ ანადოლოს ცენტრში არიყო, მაგრამ ნუ გადაამოწმოდა, აღარ დაშჭირდა, ესეც არის ალბათ ასეთი. კი, ხდება ხოლმე სხვადასხვა ეტაპებზე. მკურნალობის დასაწყისში, შუაში, ანუ იმისთვის თუ რამდენად ეფექტი დადგინდეს თუ რამდენად ეფექტურია მკურნალობა. შემდეგ ქიმიოთერაპიის შემდეგ ბოლოში უკვე ან რეზულტატის ანუ შედეგის შეფასებისთვის გადაწყვეტისთვის ჭირდება თუ არა პაციენტს ქირურგია. შემდეგი ფოლოუაპისთვის პაციენტების საკმაოდ კმაყოფილები ჩამოდიან, იმიტომ რომ ჩვენ ვცდილობთ რომ ადეკვატური ინფორმაცია იყოს მიწოდებული პაციენტის სრულყოფილი ჩვენს უცხოურ კოლეგებთან, მათ ადეკვატურად შეახასონ, რომელიც მე მეგცუ საშუალებს რომ ადეკვატურად უკან მივიღოთ ინფორმაცია, რომ ჩვენ მე შევძლოთ შემდგომი ფოლოუაპის წარმოება პაციენტისთვის. ძალიან კარგი, მადლობთ. შემდეგი
შეკითხვით, ასევე მინდა ალბათ ორივე სტუმარს გაუნაწილოს შეკითხვა და პირველი თქვენ როგორც კალბატონი, საკითხი ასეთი მინდა ვიკითხო. როგორ ფიქრობთ, რაგა მანამდე ჩვენ პაციენტებს ეს პირადად თქვენ შეგიძლიათ ამის პასუხი მკურნალობაში სახელმწიფო სადაზღვეო პროგრამები ეხმარება თუ არა ეს მოსახლეობას ძალიან აინტერესებს ანუ ეს ღირს გარკვეული თანხები გასაგებია უფასო არაფერია დედამიწაზე თავარია იყოს ხარისხოვანი და დროული და ის ჯანმრთელობის შენარჩუნებას და ცხოვრების ხარისხის არა მარტო ხანგრძლივობის არამედ ხარისხის შენარჩუნებას განაპირობებდეს გამოიყენება თუ არა აქ რაიმე სახელმწიფო პროგრამები, მატერიალური რაღაც ნაწილის მხარდასაჭერად, თუ გაქვთ ეს ინფორმაცია, თუ არა ან კერძო სადაზღვეო კომპანიებიდან თუ არის რაიმე მათთვის ეს მხარდაჭერა. რა თქმა უნდა, ფინანსური მხარდაჭერა ძალიან დიდი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენი პაციენტი თავისი ჯიბიდან უნდა გადაიხადოს თავის კურნალობის ფული. მაგრამ ჩვენთან კურნალობა საყოველთაო დაზღვევით ფინანსდება, მოქმედებს ეს პროგრამა ჩვენს კლინიკაში, რაც შეიძლება საზღვარგარეთ. ის რაც არ კეთდება საქართველოში, როგორც მე ვარ ინფორმირებული, ჯანდაცვის სამინისტრო აფინანსებს. სხვა შემთხვევებში პაციენტებს რაც არ კეთდება საქართველოში. აფინანსებს. რაც შეეხება ის, რაც კეთდება საქართველოში, იმის დაფინანსებას, ყოველ შემთხვევაში პაციენტები ცდილობენ, შეაქვთ მათ გასაგებია, იმიტომ რომ თუ კეთდება ჩემს ქვეყანაში, მე არა ვარ ვალდებული სხვა ძალიან მარტივი. შეიძლება სახელმწიფომ დააფინანსოს იმ დონით, რაც ღირს საქართველოს. გასაგებია, რაღაც თანადაფინანსების. თანადაფინანსებაზე იყოს ლაპარაკი. ძალიან კარგი. და ბოლო შეკითხვა სტუმარს, რამდენად თურქეთი არის მე ამდილისაც ჩამობრინდი თურქეთის გავლით და ყოველდღე უყურებ როგორ ვითარდება და სტრაფად ვითარდება თურქეთი და ეს დიდი სიამოვნებით და პატივისცემით აღმავსებს ჩემი მეზობლის და ასეთი დიდი სახელმწიფოს სტრაფად განვითარებად ქვეყანასთან მათ შორის სამედიცინო სფერო ამერიკული ტიპისა ეს ძალიან მაღალია და ეს ყველასთვის ცნობილია მაღალი დონის გახლავთ და მინდოდა მეკითხა ჩვენი სტუმრისათვის მისი პირველი შტაბეშტილება საქართველოში ყოფნისა, საუბარი კოლეგებთან თუ არა კოლეგებთან და საერთოდ ქვეყნის შესახებ წარმოდგენას. What do you think of like Georgia and its development judging by like conversations with your colleagues in medical sphere? Didn't you mean that? What I found very interesting and obviously very promising for the future. ეს ეგრეთ შეხება შეჯამის აღჩელება ითქვას, რომ პირველ რიგში ძალიან სასიამოვნო შტაბიჭრება დატოვა იმან, რომ შაბათი დღე იყო და მიუხედავად ამისა, ეს ეგ ძალიან ბევრი სამედიცინო სფეროს პერსონალი დიდი ინტერესით, ესე იგი, ესწრებოდა ამ კონფერენციას, გარდა ამისა, საკმაოდ ძალიან საინტერესო შეკითხვები, ძალიან შინაარსიანი შეკითხვები ექნა დასმული, ანუ საკმაოდ მაღალი აქტიურობა იყო ამ მიმართულებით. ზოგადად თუ ვილაპარაკებთ ონკოლოგიაზე, ეს არის საკმაოდ ასე ვთქვათ, ძვირადღირებული სფერო, ეს არის სფერო, რომელიც ძალიან ასე ვთქვათ, ტექნოლოგიები ინტენსიური სფერო არის, რომელიც საჭიროებს ძალიან ბევრ ასე ვთქვათ, ინვესტიციებს ტექნოლოგიებში, მით უფრო რომ ეს ტექნოლოგიები ძალიან სწრაფად ვითარდება და იცვლება. ამიტომ თუ ამაზე ვისაუბრებთ, თუ შევხედავთ დასავლეთის ქვეყნების გამოცდილებას და შევხედავთ იმ მოცულობებს, რომელთა ინვესტირება ხდება მედიცინაში, ეს ყველაფერი ძალიან შთამბეჭდავია. ანუ საბოლოო ანგარიში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სახელმწიფო როგორც ასეთი, ასე ვთქვათ, რამდენად გაიღებს მოცემულ, რამდენ თანხას გაიღებს მოცემული სფეროს დასაფინანსებლად და შესაბამისად სახელმწიფოც და კერძოც და ისე რომ შევხედოთ ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებას, ძალიან ბევრი რამე არის. ჩემი აზრით, რაც არის უსარგებლო, რაში ძალიან ბევრ თანხებს შეიძლება ვთქვათ, ვყრით და ალბათ კარგი იქნება და ცოტა პრიორიტეტები გადაგვესინჯა და მაინც მედიცინისკენ წარგვემართა ეს დაფინანსება. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის. Thank you very very much. Და შეკოლარ. მადლობთ.